სტუმართან ერთად ეროვნული გვარდიის წარმომადგენელი გიორგი თავდგირიძე გვერდთვება პირდაპირ ეთერში. ბატონო გიორგი, მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობთ ქრონიკის შეკითხვებს. ბატონო გიორგი, ჩვენ მოკლედ გავაცანით უკვე მაყურებელს, რას გულისხმობს ეს ახალი კონცეფცია და ამიტომ მივყვეთ ნაწილ-ნაწილ. მაგალითად, ვიცით რომ სამი კომპონენტისგან შედგება შეიარაღებული ძალები, ტერიტორიული და სპეციალისტების რეზერვი. როგორ დაკომპლექტდება პირველ რიგში თითოეული ბატკანი? რა თქმა უნდა, პირველ რიგში აღნიშნავ, რომ ეს არის აქტიური სარეზერვო სამსახურის ფორმით გამოყენებით. ეს არის ნებაყოფლობითობის პრინციპზე აგებული, თუმცა განსხვავებულ დაჯგუფებას განსხვავებული მოთხოვნები აქვს. მაგალითად, შეარაღებული ძალების რეზერვი დაკომპლექტდება მხოლოდ პროფესიონალებისგან, იმ ადამიანებისგან, რომელმაც გაიარეს საკონტრაქტო სამსახურის თუნდაც ერთი კონტრაქტი და გამოთქვეს სურვილი გააგრძელონ 5 წლით სამსახური შეიარაღებული ძალების რეზერვში. ფაქტიურად ჩვენ ამით ვინარჩუნებთ კარგად მომზადებულ სამხედრო სამხედრო მოსამსახურეებს, რომლებიც ერთის მხრივ სამოქალაქო ცხოვრებაში ჩაებნებიან, მონაწილეობას მიიღებს ქვეყნის ეკონომიკაში და ამასთანავე მათი უნარჩვები გამოყენებული იქნება პროფესიული არმიის შესაძლებლობის გასაძლიერებლად. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ ვქმნით ტერიტორიული თავდაცვის ძალებს. ერთდროულ თავდაცვის ძალებში არ იქნება გარკვეული, ასე ვთქვათ, შეზღუდები ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც სურვილი აქვს მოხდეს ამ დაჯგუფებაში, შეუძლია მიაკითხოს რეკრუტირების ცენტრებს და მიიღოს მონაწილეობა შერჩევის პროცესში. ისინი, ვინც შერჩეული იქნებიან, მათი სამხედრო სამსახურის ფორმაც იქნება აქტიური სამხედრო სამსახური, ანუ იქნება ნებაყოფლობითი, იქნება ანაზღაურებადი, ისინიც გააფორმებენ 5-წლიან კონტრაქტს, მაგრამ ამ შემთხვევაში 5-წლიანი კონტრაქტი შეიძლება რამდენიმე იყოს დადებული, იმის დამიხედვით მათი ასაკი რამდენად ზრულია, 55 წლამდე რამდენჯერმე შეუძლიათ მათ კონტრაქტის გაფორმება და რაც თავარია 45 დღე. 45 დღე არ არის რეზერვისტის მომზადების, ესე რომ ვთქვათ, დღე. ეს არის საბრძოლო მომზადება, რომელიც გადანაწილებული იქნება წლის განმავლობაში თანაბრად პრინციპით 2 დღე თვეში 2 დღე შაბათ-კვირას და წელიწადში 2 კვირა საველე შეკრებაზე. ანუ სწორედ ამას გულისხმობთ, როცა ამბობთ, რომ სამოქალაქო ცხოვრებას არ მოწყდებიან ეს ადამიანები? იახ, თავი ეს არის, რომ ჩვენ ერთის ხრივ ვქმნით ახალ სამხედრო დაჯგუფებას, 12000-იან სამხედრო დაჯგუფებას და მეორეს ხრივ ეს ხალხი არ მიყვავს ყაზარმაში. არ მოუწყვეთ მათ სამოქალაქო ცხოვრებას. თუმცა იმ შემთხვევაში თუ ქვეყანას დაჭირდება კრიზისულ ვითარებაში თუ ომის შემთხვევაში, ისინი ისეთივე ამოცანათა სპექტს შეასრულებენ, როგორც დანარჩენი სამხედრო ქვედანაყოფები. ეს შესაძლებელია, ამის გამოცდილება აქვს ნატოს ქვეყნებს და ჩვენ ეს არ მოგვიფიქრებია, ასე ვთქვათ, ჩვენი შემოქმედება არ არის. კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანია, რომ რეზერვის ეს დაჯგუფება მორგებულია საქართველოს რეალობას, საქართველოს საჭიროებას, თუმცა როდესაც მის ცალკეულ მოდულს ვამუშავებდით, ცალკეულ სისტემას ვამუშავებდით, გათვალისწინებული იყო ნატოს ქვეყნების გამოცდილება. რეზერვში წასვლა უნდა იყოს საინტერესო და ამ დაინტერესებას ბუნებრივი აქვს ფინანსური ნაწილიც. დაახლოებით რა ანაზღაურებას ვარაუდობთ რეზერვისტებისთვის, თუ გაქვთ ამასთან დაკავშირებით ვერსიები? დაახლოებით თუ შეგიძლიათ რომ გვითხრათ. კი, რა თქმა უნდა, არამხოლოდ დაახლოებით, ჩვენ საკმაოდ დეტალურად დავთვალეთ პროექტის მთლიანი ღირებულება და მისი ეტაპობრივი ღირებულება, ასევე როგორც ერთი რეზერვისტის ღირებულება. ამ ტიპის აქტიურ სარეზერვო სამსახურში ერთი რეზერვისტის, რომლის წოდება არის კაპრალი, ღირებულება წარმოადგენს 3400 ლარის ფარგლებში. თუმცა კიდევ ერთხელ წელთან ამსახურებისა და წოდების მატებასთან ერთად მისი, ესე რომ ვთქვათ, სახელფასო ანაზღაურება იზრდება. თუმცა ესე ვთქვათ, რჩება 3500-3600 ლარის ფარგლებში, რაც არც ისე ცირე ანაზღაურებაა, თუ გავითვალისწინებთ, რომ პარალელურად ეს რეზერვისტი ჩართულია სამოქალაქო ცხოვრებაში, მას აქვს ამა თუ იმ უწყებაში ან კერძო სტრუქტურებში ხელფასი. ამ შემთხვევაში მისი ძალისხმევა იქნება საკმაოდ კარგად ანაზღაურებული. ტერიტორიულ რეზერვთან დაკავშირებით მინდა რომ დავაზუსტო, როგორ იქნება დისლოკაციის ადგილი? განსაზღვრავს თუ არა დისლოკაციის ადგილს თუნდაც რეზერვისტის მისამართი ამ შემთხვევაში? ანუ ტერიტორიულ პრინციპთან დაკავშირებით რა სიტყვით? ტერიტორიული თავდაცვის ძალები და ტერიტორიული თავდაცვის ბრძოლა, ტერიტორიული ბრძოლა ზუსტად ითვალისწინებს განფენილობას
დისლოკაციის ადგილები იქნება შერჩეული მთელი საქართველოს მასშტაბით, თუმცა პირველ ეტაპზე იქნება ორი მსხვილი ცენტრი, ეს იქნება სენაკი და თელავი, სადაც დღეს არსებობს ეროვნული გვარდიის ორი კადრირებული ბრიგადა, რომლის ბაზაზე დაიწყება პირველი, ესე ვთქვათ, ტერიტორიული თავდაცვის ბრიგადების შექმნა. ხოლო შემდგომ ეტაპობრივად განვითარების გეგმის მიხედვით მოხდება მთელი საქართველოს მასშტაბით ცალკეული ტერიტორიული თავდაცვის ჯგუფის, ტერიტორიული თავდაცვის რაზმის თუ ტერიტორიული თავდაცვის ბატალიონის შექმნა. თქვენ არ გისაუბრიათ დეტალურად სპეციალისტების რეზერვზე, მაგალითად რას ნიშნავს კიბერსპეციალისტების რეზერვი და ამ ნაწილთან დაკავშირებით უფრო დეტალურად რომ განგვიმარტოთ, რა ფუნქცია ექნება სპეციალისტების რეზერვში დასაქმებულებს. რიცხოვნობას თუ შევაფასებ, ტერიტორიული რეზერვი ცოტა მოგძალებულად იქნება წარმოდგენილი. ეს არის ის სპეციალისტები, რომელთა სპეციალობა, სამოქალაქო სპეციალობა დეფიციტურია შეიარაღებული ძალებისთვის, ან შეიარაღებული ძალებისთვის ზვირადღირებული იქნება მასობრივად დაუშვათ შეიარაღებულ ძალებში შეიქმნას კიბერბატალიონები, ან კიბერქვედანაყოფები. ამ პრობლემის გადასაჭრელად ზუსტად იქნება კიბერრეზერვი. ეს საკმაოდ ზვირადღირებული სპეციალობის მქონე ადამიანები გააგრძელებენ თავისი პროფესიულ დახვეწას და პროფესიულ საქმიანობას იმ სტრუქტურებში, სადაც მუშაობენ, ეს იქნება ბანკები, კერძო ფირმები, კორპორაციები თუ სახელმწიფო უწყებები. ისინი იქნებიან კიბერრეზერვში ჩარიცხულები, ხოლო კიბერშეტევის შემთხვევაში ისინი ჩაერთვებიან, ესე ვთქვათ, კიბერუსაფრთხოების გონიძიებებში და იქნება, ესე ვთქვათ, ძლიერი დამცავი ფარი კიბერშემოტევებისგან თავდასაცავად. თუმცა ეს მხოლოდ ერთი მაგალითია, არა მხოლოდ დიახ, დაასრულეთ და სხვა თემაზეც მე რომ IT სპეციალისტები, ესეთები შეიძლება იყვნენ ქიმიკოსები, ფიზიკოსები, ანუ ის ადამიანები, რომელიც მშვიდობიანობის დროს ან თუ კრიზისი არ არის მიზანშეწონილი რომ მოწყდნენ თავიანთ ძირითად საქმიანობას, სადაც ისინი პროფესიულ უნარჩვევებს ხვეწენ, მაგრამ ომის შემთხვევაში ან კრიზისულ სიტუაციაში ისინი ძალიან საჭირო არიან შეიარაღებული ძალებისთვის. ამ ტიპის, ესე ვთქვათ, სპეციალისტებთან გაფორმდება იგივე კონტრაქტი და ჩაერთვა. ბატონო გიორგი, ოპოზიციის ერთ-ერთი მთავარი შენიშვნა დღეს იყო ვადებთან დაკავშირებით. ოპოზიციის წევრები ამბობენ, რომ საკმაოდ გაჭიანურდა ამ კონცეფციის პარლამენტამდე მიტანა. რას გვეტყვით ამჯერად ვადებზე, როგორ ფიქრობთ, მოესწრება თუ არა თუნდაც ამ წელს დამტკიცება, ან დაახლოებით როდიდან შეიძლება ამოქმედდეს ეს სისტემა უკვე დასრულებული ვარიანტით, ბუნებრივია კონსულტაციების შემდეგ? რაკი ძირითადად ყველა სტრუქტურის პოლიტიკური ჯგუფის, ესე ვთქვათ, მოწონება ფაქტიურად მიღებულია, უკვე ტექნიკის საქმეა. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს 2017 წლის განმავლობაში მოხდეს ყველა საორგანიზაციო საკითხის მოგვარება, მათ შორის საკანონმდებლო უზრუნველყოფა ამ პროექტის, ხოლო 2018 წელს უკვე დაგეგმილია იანვრიდან პროექტის საპილოტე ნაწილის გაშვება, რომელიც კიდევ უფრო ნათელსურად მოფენს რამდენად კარგი და, ისე ვთქვათ, ეფექტიანი პროექტია შემუშავებული. თუმცა ჩვენ ყველა, ესე ვთქვათ, თეორიული ექსპერტიზით, ყველა საერთაშორისო ექსპერტიზით, ჩვენი მრჩევლებისა და პარტნიორი ქვეყნების შეიარაღებული ძალების წარმომადგენლებით ფაქტურად გვაქვს იმის გარანტია, რომ პროექტი იქნება წარმატებული. დიდი მადლობა გიორგი თავდგირიძემ გაგვაცნო ქრონიკის პირდაპირ